ბედნიერი და წარმატებული მხოლოდ ჯანმრთელი ადამიანია. საქართველოს ხმა წარმოგიდგენთ მაია ცომაიას საავტორო გადაცემას პაციენტის დრო. სრულიად განსხვავებული ახალი სიტყვა სამედიცინო ფორმატში, მხოლოდ ჩვენთან, ექიმები და იურისტები ერთად. დასვით კითხვა პირდაპირ ეთერში და მიიღეთ პასუხი. ყოველ სამშაბათს 19 საათზე ერთად ვისაუბროთ, როგორ დავიცვათ ჯანმრთელობა და პაციენტის უფლებები. მოგესალმებით რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში მაია ცომაია გადაცემაში პაციენტის დრო. პაციენტის დრო ყველაზე აქტუალური, პრობლემური და საინტერესო თემების აფიშირება. პაციენტის დრო თქვენი უფლებების დაცვის და ჯანმრთელობის სადარაჯოზე. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა შეეხება იმ სამედიცინო სახელმძღვანელოს წიგნს, რომლის თარგმნის უფლება და ლიცენზია მოიპოვა გამომცემლობა პალიტრა ელმა. ეს გახლავთ ჰარვარდის სამედიცინო გზამკვლევი მთელი ოჯახისთვის. გამომცემლობა პალიტრაელი გეგმავს 8 ტომეულის გამოშვებას ამ სამედიცინო სახელმძღვანელოსი და 11 ნოემბერს პირველი ნაწილი გამოვა კვირის პალიტრასთან, ძალიან ბევრი ადამიანი საყვარელ გაზეთთან ერთად. და სრულიად მიეძღვნება ეს პირველი ნაწილი გამომცემლობის, მთლიანად მიეძღვნება გულის დაავადებებს. და ესეთი მკითხვა საშუალება ექნება დეტალურად გაეცნოს კარდიოლოგიურ და გულსისხლძარღვთა პრობლემებს და გართულებებს. გამომცემლობა პალიტრაელმა დასაწყისშივე ვთქვი, რომ მოიპოვა ყველა ის უფლება, ანუ ლიცენზია, რაც წიგნის თარგმნისთვის იყო საჭირო. ჩვენ გადაცემის დღევანდელი სტუმრები არიან ბატონი ლევან ქარაზანაშვილი, კარდიოლოგი, ევროპის კარდიოქირურგთა ასოციაციის წევრი და აგრეთვე სწორედ პალიტრაელის მიერ გამოცემული წიგნის პირველი ნაწილის ჰარვარდის სამედიცინო გზამკვლევის ოფიციალური მრჩეველი. და ასევე ნიან ამგალაძე, გამომცემლობა პალიტრაელის პროექტის მენეჯერი. მოგესალმებით. მოგესალმებით. დავიწყოთ ნია თქვენგან. თქვენ ხართ ამ პროექტის მენეჯერი და ამიტომ მოდი რადიო მსმენელს გავაცნოთ, რატომ მაინდა მაინც ჰარვარდის მედიცინის სკოლის ექიმების მიერ გამოცემული გზამკვლევები, აი რითი არიან ისინი, განსაკუთრებულები, გამორჩეულები და აგრეთვე ვისაუბროთ პროექტზე, გავაცნოთ მსმენელს. პირველ რიგში მადლობა სკითხეთ გადაცემაში მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. მიხარია, რომ პირველად თქვენი გადაცემის მეშვეობით დაიგებს მსმენელი ამ ახალი სერიის შესახებ. როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს არის ჰარვარდის სამედიცინო სკოლის გზამკვლევი მთელი ოჯახისათვის, რომელიც გაერთიანებს სულ 8 წიგნს. პირველი წიგნი გამოიცემა 11 ნოემბერს და შემდეგ ყოველთვიურად მიყვება ამ სერიის სხვა წიგნები მაისის ჩათვლით. პირველ წიგნი, როგორც უკვე აღნიშნეთ, შეეხება გულის გულსისხლძარღვთა დაავადებებს და ამ პრობლემებს. შემდეგ კი მოყვება ისეთი წიგნები, რომლებიც შეეხება ჰიპერტენზიას, დიაბეტს, წონისკლებას, სტრესის მენეჯმენტს, შიშებს და ფობიებს და სხვა საინტერესო თემებს. რაც თქვენ მკითხეთ და რაც მინდა აღვნიშნო, ეს არის ის, რომ წიგნი ეხება ისეთ თემებს, რომელთა შესახებ საზოგადოებრივი ინტერესი არის ძალიან მაღალი. რაც შეეხება ჰარვარდს, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ კითხვას მივაწოდოთ ზუსტი და გადამოწმებული ინფორმაცია. კი ბატონო, ეს ყველაზე კარგი რაც არის ამ ფორმატში არის ის, რომ ეს არის მოსახერხებელი ფორმატი და კითხვის მაქსიმალურად გასაგებენაზე არის წარმოდგენილი რთული სამედიცინო თემები და ტერმინოლოგიაც. კი ბატონო, ასევე ეხება ძალიან აქტუალურ თემებს და გვიხარია, რომ თითოეული ადამიანისთვის, რომელსაც უნდა რომ უკეთესად გაიცნოს თავისი ჯანმრთელობის შესახებ და ამ პრობლემების შესახებ, ექნება ზუსტი
ზუსტი, გადამოწმებული და ადვილად გასაგები ინფორმაცია, რომელიც გამოდგება თვითონაც და ასევე გამოდგება თავის გარშემო პრობლემისაც. გაგეკითხებინია, აი დავშვეთ, მე ვარ მკითხველი. Ну, ара самедицино გადაცემისას ხან ხა მედიცინაში მეც ვერ ყოველ გარკვეულწოდ, მაგრამ აყვარ სამედიცინო გადაცემის წამყვანი და ჩაულებრივი მკითხველი. აი ჩემთვის რითია ეს ციგნი საინტერესო, ეს სიმპტომატიკა იქნება. მე ხელთ მაქვს გამოცემა ექსკლუზიური, მგონი პირველი მე მიგინას ეს ციგნი ხელში დაჩვენოთ ჩვენს მენელს. ეს არის გულის პრობლემები, სათაურად გულის პრობლემები. აი რას მომაწვდის, მე ხარ გავცნობილ ვარ ჯერ და რას მომაწვდის მე სიმპტომატიკა, ანუ შემიძლია დიაგნოზით დავსვა ამ სიმპტომების მიხედვით, თუ რითია საინტერესო? საინტერესო იმით, რომ არის გასაგები და მარტივიენით დაწერილი, რაც შეეხება დიაგნოზებს, ანუ თქვენ შეგიძლიათ რომ უკეთესად გაიგოთ თქვენი დაავადების შესახებ და ვთქვათ უფრო მომზადებული მიხვიდეთ ექიმთან და უფრო სწორად დაგეგმოთ ექიმთან ვიზიტი. რაც შეეხება დიაგნოზებს, ეს რა თქმა უნდა ექიმის პრეროგატივა, ეს არის უბრალოდ იმის, რომ თქვენ გქონდეთ სწორი ინფორმაცია იმ პრობლემების შესახებ, რომელიც გაქვთ. ასევე გულის პრობლემები, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანის პრობლემაა საქართველოს არა მარტო საქართველოსში და მნიშვნელოვანია რომ გასაგებიანით იყოს ახსნილი, აქ არის წარმოდგენილი გრაფიკები, ესე ტერმინოლოგიაც უკან ლექსიკონი აქვს ახსნილია, შესაბამისად არის ესე რა ვთქვა ფართო მასებისთვის გათვლილი და საზოგადოებისთვის აი იმისთვის რომ მიიღოს ინფორმაცია გამარტივებულად. კი, გამარტივებულად და მაგრამ გადამოწმებული, რაც თავარია და ეს ყველაფერი არის ესე მაღალ ხარისში წარმოდგენილი სანდო და გადამოწმებული ზუსტი ინფორმაცია, რაც გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად ვურჩიოთ ჩვენთვის და ასევე გარშემოყოფებსაც. ბატონ ლევანს მოუსმინოთ, ჯერ თან დამდებით მრჩეველი ამ გზამკვლევის, ბატონ ლევან, როგორც კარდიოქირურგი, რას გვეტყვით? ავტორები ვინ არიან ეს ჰარვარდის სამედიცინო სკოლის ექიმები? გავაცნოთ. ზოგადად დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა პალიტრელს, რომ მომიწვია და ეს თვით მანდო ამ ასაცაპოსხისგელო გამოცემის ესე წინა სიტყვაობისთვის, თუნდაც იმისთვის, რომ ჩემი რაღაც რეკომენდაციები გამეწია. რაც შეეხება რატომ ჰარვარდის, იმიტომ რომ ეს ერთი გარდა იმისა, რომ გადამოწმებული არის, მეცნიერულად არის უბრალოდ ჩამოყალიბებული და გარკვეულწილად პაციენტს აწვდის სწორ, როგორც ნიემაღნიშნა, სწორ ინფორმაციას ჩვენს დაავადებებზე, რომლებიც ასე ვთქვათ, ზდის ინფორმატიულობას. თითოეული ადამიანი, ხო მე ჩემი პირადი გამოცდილებიდან ვიცი, ჩემი შვილები იტალიაში სწავლობდნენ, დიდი ხანი იტალიაში ცხოვრობდი, ისეთ დონეზე სწავლობენ ბავშვები სკოლაში, რომ მათ პრაქტიკულად მე ვეხმარებოდი მეცადინეობაში, ხო, და ჩემ შვილებს და სამედიცინო ისეთი რაღაცები ეწერა, რომ ხა მე დიდი ხნის წინ დავამთავრე სამედიცინო თბილისში და მე თუ მიკვირდა ხოლმე და ვიზახტი, რომ მეთქი აი ესე ჩემს შესწავლებინა უნივერსიტეტში, რომ მე ხა მე დამახსოვრე. ანუ ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ თითოეულ ჩვენთაგან ეხა ექიმი გახდება, ან ყოველი მოსახლე ამ ციგნის წაკითხვის შემდეგ უკვე შეძლებს რომ დიაგნოზები დასვას. არა, უბრალოდ ეს არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი და მცირე ინფორმაცია, რაც უნდა ვიცოდეთ იმისთვის, რომ ჩვენ თვითონ ვიყოთ მზად იმისთვის, რომ თუნდაც ჩვენს ახლობელს და მეგობარს ურჩიოთ, რომ მიაქციოს ყურადღება და მიმართოს ამათვიმ სპეციალისტს. ძალიან საინტერესო ციგნია. არის გზა გზამკვლევი, იმიტომაც გზამკვლევი ქვია და ყველა ქვეყანაც თიგობს და ყველა ქვეყანა უშვებს ასეთ ციგნებს და მე იმიტომ მიხარია და მართლაც არაჩვეულებრივი წამოწყებაა, იმიტომ რომ ახლა ბავშვობაში მახსოვს კომუნისტების დროს ბებიაჩემ ზდაროვის კითხულობდა ხოლმე ჟურნალებს, რეალურად ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ყველა ადამიანი სჭირდება რომ იცოდეს, თუნდაც იმისთვის რომ აი პრევენციაზეც ვილაპარაკებ ჩვენ ალბათ, ხო, პრევენციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია რომ ინფორმირებულობა პაციენტის. იმიტომ რომ განვითარებულ ქვეყნებში ძალიან პოტენციური პაციენტების ინფორმირებულობა ენიჭება პრევენციულ ბავშვებსაც სჭირდებათ. ვისარგებლებ ბატონო ლევან შეხვედრის თქვენი სტუმრობით
თქვენ ძალიან დაკავებული გზანდებით და ამიტომ მინდა რომ ამით ვისარგებლო და წიგნის პრეზენტაციაზე თქვენ გეგმავთ ისაუბროთ გულის მიერ ჩივილებზე, პრევენციის გზებზე, გულის დაავადების თავიდან არიდებასა და შუნტირებაზე, ასევე სახელმძღვანელოდან ჩვენ შევიტყოთ შუნტირების თანამედროვე მეთოდის სრული ატარული შუნტირების შესახებაც და გავაცნოთ რადიო მსმენელს გულის პრეზენტაცია გვექნება 12 ნოემბერს, მაგას დავანონსებ შემდეგ. ამ პრეზენტაციაზე მოსულ ადამიანებს ექნებათ იმის საშუალება, რომ რაიმე კითხვა დამისვან, ნებისმიერ თემაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, რაც შეეხება გულის ისრულ დაავადებებს და შევესწრები, რომ ესე ვთქვათ, არასამედიცინო ენაზე ძალიან შინაურ გარემოში, ესე ვთქვათ, უშუალოდ აუხსნა პაციენტს, ესე ვთქვათ, ადამიანებს, რომ რა და როგორ შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ პირველ რიგში არ დაავადდეს ჩვენი გული და იყოს ჩართულები. ამ გამოგვეპაროს, კი, რა თქმა უნდა. აი, პირველი სიმპტომი რა არის გულის პათოლოგია, თუ პათოლოგიის. Ну, мцоме ткиле гункерდის არის დაავადებებითაც იყოს გამოწვეული. ბევრი რამ არის ისეთი, რაც რამაც შეიძლება მიგვანიშნოს იმაზე, რომ გულთან გვაქვს საქმე. სწორედ ამ ციკში ბევრი რამის გაიცნობა ადამიანი და ყოველთვის ხა გული, რადგან პირველი გამოცემა ეს იმასაც მეუთითებს, რომ ადამიანს მიხარი რომ პირველია, იმიტომ რომ საქმეს საყურები, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ორგანოა და თავისთავად მასთან უყურადღებოდ ყოფნა შეიძლება ძალიან ძიმე შედეგებამდე მიგვიყვანოს და ამიტომ აუცილებელია რომ ივაქციოთ უყურადღებოდ უნდა სკივილის დროს უნდა ადვილად დააღლა ხანდახან არის რომ ადამიანს გონია რომ ქრონიკულად ემართება რაღაც ფილტვების ანთება მაგრამ სინამდვილეში აქ არის უშუალოდ გულის პრობლემები, როდესაც გულს აღარ შეუძლია, ასე ვთქვათ, შეასრულოს თავისი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომ სისხლის მიმოქცევა უზრუნველყოს ჩვენ ორგანიზმში და ხდება შეგუბებითი პროცესები ფილტვებში და ასე შემდეგ. ამიტომ უამრავი სიმპტომები არის, რაც შეიძლება წნევაზე რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, წნევის პრობლემებიც თავისთავად. მთავარი კომპონენტი რა არის ბატონო ლევან, რომ გულმა გამართულად იმუშაოს, გარდა სწორი კვებისა, რეჟიმის, აი კიდევ როგორც ექიმი რას ურჩევს? ანუ ეხლა მთავარი კომპონენტი არ არსებობს, ეს ზოგადად გლობალურად თითოეული ადამიანს აქვს აგრეთვე გენეტიკური ესე ვთქვათ წინაპირობა, განწყობა იმისი, რომ დაავადდეს აი ეს პათოლოგია კონდეს გულის და შესაბამისად ყურადღებაც მაგითომ არის საჭირო, როცა ჩემთან რო პაციენტი მოდის, მაგალითად თუ რაიმე გენეტიკური განწყობა აქვს, ანუ წინაპირობა მის ოჯახის წევრებს რაიმე კონდათ, ანუ ესე ვთქვათ მომენტის, როცა ვთქვათ мама დედა შეიძლება რაიმე პრობლემა კონდათ და ადრეულ ასაკში გარდაიცვალნენ, ამიტომ ოც უმახვილებ ყურადღებას და ვცდილობ რომ გავაგებინო რომ აუცილებელია პრევენციის მიზნით გაიგეთონ გამოკვლევები, რომ შემდგომში არ იყოს რაღაც ძიმე შედეგები, რაც შეიძლება მოყვეს ამ დაავადებებს. ვისაუბროთ გულის იმ დაავადებებზე, რომელიც თქვენ როგორც გამოჩნდა. ყველაზე ცნობილი, ხო, კი, ყველაზე ესე ვთქვათ, ხშირი არის გულის შემიური დაავადება, რომელიც ტკივილით გამოიხატება, ზოგ შემთხვევაში ტკივილი შეიძლება არ იყოს, მაგრამ დისკომფორტის შეგრძნებით გამოიხატებოდეს გულმკერდის არეში, შეიძლება ბევრმა ადამიანმა უკვე იცის, რომ აი მე კუჭი მეგონა და თურმე გული ყოფილა, ანუ ესე იგი კუჭის არეში შეიძლება იყოს ირადიაცია, ქვია, რასაც გადადის ეს ტკივილი, ეს თქვა გადაცემით თითქოს სლისკენ უფრო, მაგრამ სინამდვილეში არის გული, ამიტომ ყველა ეს სიმპტომი განსაკუთრებით დიაბეტიანი პაციენტებმა უნდა მიაქციონ ყურადღება, იმიტომ რომ დიაბეტი ზოგადად აზიანებს სისხლძარღვებს ჩვენს ორგანიზმში, იწვევს რეცეპტორების რომელიც ახმაზე არიან, ეს ვთქვათ, ტკივილის ახმაზე არიან პასუხისმგებლები, იმ რეცეპტორების მოდუნებას და შესაბამისად შეიძლება დიაბეტიან პაციენტს არ სწორდეს ტკივილის შეგრძნება და ჩვეულებრივად გამოიხატებოდეს ეს რაღაც უეცარ დაღლაში, ქოშინში,
და ამ დროს კონდეს ასე თქვა ეკვივალენტი ქვია, კივილის ეკვივალენტი, ანუ ну, чёолებულად თუ 65% მოსახლეობას კივილში გამოიხატება, შეიძლება იმ ადამიანებს ის 25% იყოს ის, რომ ასე არ კონდეს კივილი, იყოს ეკვივალენტი, ანუ ესე ვიძახით უბრალოდ, რომ ადვილად აიხსნას ეს ყველაფერი. ნამდვილ ყურადღების მიქცევა საჭირო არის. ამ დაავადების კურნალობის ერთ-ერთი მეთოდი თუ პრევენციას ვერ უზრუნველყოფთ და კარდიოლოგიური პრეპარატები და თქვათ ასეთ პაციენტების მართვა თუ შეუძლებელი ხდება, შემდეგ არის უკვე შუნტირების ოპერაცია, რომელიც საკმაოდ ცნობილია ჩვენ საზოგადოებაში და ბევრი ადამიანი არის, ვისაც მეგობარი ყავს, ნათესავი, მეზობელი, რომელსაც უკვე გაკეთებული აქვს ეს ოპერაცია და ასე რომ საკმაოდ ცნობილი არის ეს შუნტირების ოპერაცია. კი, კი, ძალიან წარმატებული საქართველოში. კარგად არის ეს სისტემა დალაგებული, ზოგადად პირველად დახმარება ასეთ ტიპის პაციენტებს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გვიან კურნალობა ასეთი დაავადების იწვევს შემდგომში გულის პრაქტიკულად ისეთ შეუქცევად დაზიანებას, რომელსაც შემდგომში კურნალობა საკმაოდ რთული ხდება და ეს პაციენტები ინვალიდებად რჩებიან. ჩვენს ქვეყანაში ძალიან კარგად არის განვითარებული. იმ მეთოდებსაც მკითხეთ, როგორ შეიძლება ეს ოპერაცია გაკეთდეს, რა თქმა უნდა ეს ოპერაცია კეთდება სტანდარტულად, ჩვეულებრივ კეთდება ფეხიდან, ფეხზე განაკვეთით, საიდანაც ვიღებთ ვენას და გულკერძზე განაკვეთით, საიდანაც ხდება გულის დაზიანებულ სიზარღვებთან არა გამოცვლა, როგორც მეკითხებიან ხოლმე ხშირად, რა იცვლება ჩემი სიზარღვე, არა გამოცვლა, ანუ შუნტირება, ერთ-ერთი ბაიპასი, ანუ გადასროლა სისხლის ნაკადის ერთი დაუზიანებელი ნაწილიდან დაზიანებული ნაწილის შემოვლით საღ სიზარღვებში, სადაც ხდება სისხლის ნაკადის გადასროლა. თანამედრო მეთოდი, რომელსაც ესევე ესე ვთქვათ, ბეძახი თანამედრო მეთოდს იმის გამო, რომ ბოლო პერიოდში კარდიოქირურგია არ ითვლის ძალიან ბევრ წლებს, სადაც 60 წელია ალბათ, რაც დაიწყეს ამ ოპერაციების კეთება. თანამედროვე იმიტომ, რომ ბოლო წლებში შემოვიდა ძალიან ფართოდ გავრცელდა სრული არტერიული შუნტირება. ესე რომ ფეხზე კანაკვეთი არ კონდეს პაციენტს და სრული არტერიული შუნტირება გულის ხომს კიდევ იმას, რომ თითოეული ჩვენი სიზარღვე, გულის სიზარღვე, ანუ კორონარი, ეს არის არტერია. ანუ განსხვავება არის არტერიებსა და ვენებს შორის. ვენა არის ის სიზარღვე, რომელშიც გადის დაბალი წნევით და დაბალი ნაკადის სისხლი, შანგბადით გამომდიდრებელი და შემდეგ ფილტვებში გამდიდრებული შანგბადი, ისე ვთქვათ, მიეწოდება არტერიებით უკვე ჩვენს ორგანიზმს მაღალი წნევით, იმიტომ რომ მოხდეს გასტაცვლა. შესაბამისად არტერიას სხვანაირი აგებულება აქვს და არტერიაში რომ ისე ვთქვათ კერდება მარტივად, რომ ვთქვათ, პრაქტიკულად ჩვენ ქირურგები ვაკერებთ ძაფსხმარობთ, რომელიც უხილავი ძაფია, თუ შეურევი თვალით ძალიან ძნელი დასანახია და იმ ძაფებით კერდება ეს სიზარღვე ერთი მეორეში და უნდა იყოს ძალიან ნატიფი, ერთ ესე ვთქვათ, მას უნდა ქონდეს ისეთი გამავლობა, რომ უზრუნველყოს პაციენტის კარგად ყოფნა შემდგომ პერიოდში. ვენა, რა თქმა უნდა, არ არის ცუდი, ეს არ გამორიცხავს, რომ ვენის ხმარება არ შეიძლება, თანამედროვე მეთოდი ნიშნავს იმას, რომ უმეტესად არტერიული შუნტების ჩაგერება, იმიტომ რომ დამტკიცებულია და ეს უკვე წერია ყველა წიგნებში, აი ჰარვარდის სამეცნიერო გზამკვლევიც მაგას გვეუბნება, რომ არტერიული შუნტები ეს არის ის, რომელსაც რეალურად რომელიც შეცვალა ადამიანების ცხოვრება, იმიტომ რომ უფრო დიდხანს ძლებს ეს შეცვლა. ბატონო ლევან, პირველი რას უჩვენთ რის გაკეთებას, თუ როდესაც პაციენტი იგრძნობს რაიმე დისკომფორტს ან ტკივილის შეგრძნებას, გუმკერდის, ტკივილს გუმკერდს, აი პირველი დახმარება სანამ ექიმთან მივა, რა გააკეთოს? პირველი აუცილებლად უნდა დარეგოს სასწრაფოში, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მანამდე დაუძახოს თავის ახლობელს. დარეგე. მიშველეთ დარეგე სასწრაფოში. ანუ რატო ვიზახი ხალხს ხმურობა იქით იყოს, მაგრამ არიან ხოლმე პაციენტები, რომლებიც აღნიშნავენ, აი ორი დღე ტკივილი მქონდა, მაგრამ სახში არ ვიძახთი და ასე შემდეგ. ჩემი აზრით
ეს უფრო მეტად მამაკაცებს ხასიათებს ხოლმე, იმიტომ რომ რაღაც არ იძახიან, ვაი რაღაც ტკივილი ჰქონდათ და თავისთვის ჩუმა თვითონდათ რომ გადაიტანონ. რეალურად აქვთ იმპაქტი და ამ იმპაქტის ფონზე უერთდებათ ყოველდღიურად ახალი და ახალი კერები, რომლებიც ჩაითრებს ეს იმპაქტის ზონა, ესე ვთქვათ, კუნთი ნელა კვდება. ჩაურებულოთ რო ვთქვათ და რაღაც ორი დღის მერე ძალიან ცუდად რო არის მერე უკვე ეუბნება ახლობლებს და იძახებს სასწრაფოს და მერე მოდის და გარკვეულწილად დაგვიანებულია ხოლმე ეს თქვაც ხო კარდაქტა კიდევაც გულის პათოლოგიები უეცარი გარდაცვალებაც ახალგაზრდა ასაკში არც თუ ისე იშვიათია და სპორტსმენებს მართებს გონი ყოველთვის დიდი ყურადღება. ხო, სპორტსმენში შეიძლება უფრო სხვა პრობლემები იყოს, მაგრამ დღეს მაგაზე არ გავაკეთებ ყურადღებას. ჩვენ არ გამოგვიცხადებია ტელეფონის ნომერი, თუ ვინმეს კითხვა დაებადა ბატონ ლევანთან, შეგიძლიათ დაიკო ტელეფონის ნომერზე 2-06-02-16. დასვით კითხვა ან მოგწერეთ თუნდაც გადაცემის მსვლელობისას, როგორც ვთქვი, ჩვენ გადაცემა Facebook-ზე live რეჟიმში გადის რადიო საქართველოს ხმის გვერდზე. და საინტერესო კიდევ მინდა თქვენ კითხოთ ბატონ ლევან საქართველოში როგორ არის საქართველოს რეალობაში, რომ სოფლიო ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს პრევენციულ ღონისძიებებს ამა თუ იმ დაავადებებში, მარტო კარდიოლოგიაში არა, სხვადასხვა მედიცინის სხვადასხვა მიმართულებით და აი როგორია თქვენს პრაქტიკაში საქართველოში რა კეთდება პრევენციულ ღონისძიებებს? პრევენციულ ღონისძიებებს რაც შეეხება უბრალოდ პრევენცია უმნიშვნელოვანესია და ეს იბადება ზუსტად აი ესეთი ციგნების გამოშვებით, მე არ მინდა რაღაც გავამივიდეს ისე რომ თვითონ რეკლამას უკეთებ, მაგრამ რეალურად მართლა ეს არის პირველ რიგში ინფორმირებული უნდა იყოს მოსახლეობა თავისთავად ინფორმაციას მოყვება, შემდგომ უბრალოდ ჩვენი სოფხედელობის შეცვლა, ან თვითონ ჩვენთაგან ეხლა სულ რაღაც უახლოესი წარსული რო ავიღოთ, მაგრამ 20 წლის წინ 90-იან წლებში საქართველოში იმდენი სხვა პრობლემები იყო, რა უნდა ფიქრობ და არც პრევენციაზე და არც იმაზე როგორ მოფრთხილებოდა თავის ჯანმრთელობას, იმიტომ რომ სამკურნალო სასწაულო იყო პრაქტიკულად, აი გადარჩებოდი თუ არა, ამიტომ ეს ყველაფერი თავისთავად ვითარდება ჩვენს ქვეყანაში. ჩანდეს კი, რა თქმა უნდა, კი და ცოტა ხელმისაწვდომის გახდა ამ რა თქმა უნდა ჩანდეს პროექტის პროგრამები ჯორჯერ მაინც ადამიანებმა ჩაიტარონ. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა თქმა უნდა ეს გული ასე თუ ისე უკვე რაღაც გარკვეულ საფეხურს მივაღწიეთ იმაში, რომ გულის პრობლემები თითქოს უკვე საშიში აღარ არის საქართველოში. ყველა მიცის, რომ გული თარმოკვდები, ესე ვთქვათ, თუ დროულად მიხვალ ექიმთან და რომ ძალიან ხშირად ხდება უამრავი ოპერაცია ეკეთება საქართველოში და ძალიან კარგი ცენტრებია, სადაც ნებისმიერ პაციენტს შეუძლია მშვიდად და წმარად იყოს იმისთვის. მე მყავდა თქვენი გუნდის ანესთეზიოლოგი ირაკლი გოგოხია. ირაკლი გოგოხე ჩვენ პაციენტის უსაფრთხოებაზე გავაკეთე. კი, ირაკლი ძალიან სერიოზული და მაშინ ირაკლი იყო ახსოთებული მასთან დაკავშირებით, რომ აი პაციენტის ვერ ხვდება ხშირად იმ მრავალ პროფილურ კლინიკაში, სადაც კეთდება ამ სახის ოპერაცია. გეთახებით, მაგი ალბათ შემდეგი ეტაპი იქნება იმ ამ ევოლუციის. ჩვენ დავიწყეთ ნულიდან პრაქტიკულად, ჩვენს ქვეყანაში არაფერი არ არსებობდა და სახელმწიფომ კერძო სტრუქტურებს გადააბარა მთელი ჯანმრთელობის ეს თქვა სადავეები. ნელ-ნელა უკვე რეგულაციები შემოდის, ეს არ შეიძლება რომ ერთ დღეში მოხდეს და შეუძლებელია რომ ეს ერთ დღეში მოხდეს, ნელ-ნელა რეგულაციები შემოდის, თავისთავად ვითარდება ეს სექტორი და ბაზარის და სტაბილურდება. იმიტომ რომ აქ გულთან საქმე და ტიპური წამი გადამწყვეტია. ესე მაღალი ტექნოლოგიური ოპერაციები როგორც ახლა ნეიროქირურგია, გული ასე
სხვა სიმსივნეებით დაავადებული პაციენტების ძალიან მნიშვნელოვანია მრავალ პროფილურ საავადმყოფო. სადაც კეთდება საავადმყოფო, რომელშიც არის არ ხდება, კი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არსებობს პატარა კლინიკები, რომლებიც ვთქვათ, არიან დაკავებული მხოლოდ მონოპროფილური საავადმყოფოები, აკეთებენ მხოლოდ გულზე ოპერაციას ან რაღაც სხვა ოპერაციებს და ეს გარკვეულწილად მაინც ეს ვთქვათ, უსაფრთხოდ არ არის ამ შემთხვევაში პაციენტი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი და ისე ვთქვათ, წარმატებული კუნდი შეიძლება იყოს და მუშაობენ და არჩეული რეპლიციებს აკეთებენ, მაგრამ ზოგადად რომ წარმოვიდგინოთ, ახლა უსაფრთხოების თვალსაზრისით ჯობს რომ იყოს ვთქვათ, მრავალპროფილური საავადმყოფო, თუმცა საქართველოს რეალობაში არის ხოლმე შეიძლება პაციენტის გადაყვანა სხვა საავადმყოფოში და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ყველაფერი დრო იკარგება. კი, ირაკლი ამაში ძალიან ჩართულია, იმიტომ რომ ისრაელში იყო ამდენი წელი და იქ საკმაოდ კარგი სკოლა გაიარა გარდა ანესთეზიოლოგიისა, ასევე მართვისა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მენეჯმენტის პრობლემებიც არის ხოლმე ხშირად და ირაკლი ამაში არის სპეციალისტი, რომელსაც ჩვენთან საქართველოში ხშირად არის ეს ამათუ დაწესებულების კლინიკის მენეჯმენტის გაუმართავება. სხვადასხვა ირაკლი შეგიძლიათ რომ მოიწვიოთ, მინდა რომ ირაკლი და მაგ თემაზე გადაცემაში დიახ. ეხლა კლინიკურ დირექტორად დაინიშნა ჩვენთან. უულოცა ბატონ ირაკლი. აკეთოთ ოკერიას ოკერიას სახელობის ჰოსპიტალში არის კლინიკური დირექტორი ივანე ოკერიას სახელობის ჰოსპიტალში. ნიასთან გადავიდეთ ისევ, როგორც ვიცი, 11-ში გამოდის ეს წიგნი სახელმძღვანელო კვირის პალიტრასთან ერთად. ან პალიტრასთან ერთად გაიყიდება ეს წიგნი. გაკეთვაში იქნება. და 12-ში კიდევ გვაქვს წიგნის პრეზენტაცია, ვინ იქნებიან სტუმრები, განრიგი მაინტერესებს და აი ჩემს გადაცემას ბევრი ექიმი ადევნებს თვალს და გვაქვს უფლება, რომ ისინ მოვაპატიჟოთ. რა თქმა უნდა გვაქვს უფლება. პირველი წიგნი აგურის პროგრამის შესახებ, როგორც ანუ 11 ნოემბერს გამოვა ექსელში გაზეთ კვირის პალიტრასთან ერთად და ეღირება სპეციალური ფასი 6.5 ლარი და ხოლო გაზეთთან ერთად ეღირება 8 ლარი. ეს იქნება პირველი კვირა, როდესაც კვირის პალიტრა ჩაეშვება გაყიდვაში. ეს იქნება ასეთ სპეციალურ ფასად და შემდეგ ჩაურევლოთ წიგნის მაღაზიებში, რა თქმა უნდა, გაიყიდება. რაც შეეხება პრეზენტაციას, პრეზენტაცია გამართება 12 ნოემბერს 7 საათზე სასტუმრო ბრიმ თბილისში. გეპატიჟებით, ეს სტუმრობა საათბილისში, ავლაპარში, გეპატიჟებით თქვენს და თქვენს მსმენელს და ყველა დაინტერესებულ პირს, ვისაც სურს რომ მეტი გაიგოს თუნდაც ამ სერიის ან ამ წიგნის ან გულის ზოგადად გულის პრობლემების შესახებ, ბატონ ლევან ქარაზანიშვილი იქნება ჩვენთან პალიტრას გუნდთან ერთად, რა თქმა უნდა. მე სამშაბათს გადაცემა და შეიძლება იქიდან გადაცემა Facebook-ში. რა თქმა უნდა, Facebook-ში ამონა. შეიძლება რომ. ძალიან კარგი იქნება. მაგრამ ხელმოწერილს ვერ გაგატანთ ამ წიგნს. აჰა. მოვაწერ და მოგიტან. და თქვენთან გეპატჟებ თქვენთან გვაქვს და დასწრება არის თავისუფალი. ანუ ყველა ექიმ შეუძლია. კი, რა თქმა უნდა, ყველა დაინტერესებული. არა მარტო ექიმი მიმართულება. არა მარტო ექიმს, ყველა დაინტერესებულ პირს პირიქით ყველა სტუმრობა გაგვეხარდება. ფეის კონტროლი არ იქნება. ა და 8 ტომეული იკეკმება. კი, იკეკმება 8 წიგნის გამოშვება ამაზე. ეს უკვე ეს როგორც აღნიშნა, პირველი შეხება გულის პრობლემას, მეორე იქნება ჰიპერტენზიის, წნევის პრობლემების შეხება და ჰიპერტენზიას, შემდეგ ამას მოყვება წიგნი დეპრესიის. ანუ ეს თემები როგორ აერჩიეთ? ნია აქტუალურობიდან გამომდინარე, როგორც ხეიზე საქაურები თემები არის, რა თქმა უნდა, ძალიან აქტუალური. ჩამოთვლი, ეს არის დეპრესია, წონის კლება, სტრესის მენეჯმენტი, შიშები და ფობიები, შემდეგ მოყვება
დიაბეტი, კი ბატონო, და მერვე წიგნი იქნება საჭმის ალერგიაზე და საჭმის მიუღებლობაზე. ეს წიგნები გამოვა თვეში ერთხელ და მაისის ჩათვლით მოკლედ იქნება თვეში ერთხელ. გამომცემლობა პალტრაის უცხო. დიახ, ჩვენ ძალიან გვიხარია და ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიზრუნოთ ჩვენს თავებსა და ჩვენს განშემოყოფის ჯანმრთელობაზე ისეთ სამწყაროზე დაყრდნობით, როგორც ჰარვარდის სამედიცინო სკოლა. რაც შეეხება თემების არჩევას, ესენი, რა თქმა უნდა, ჩვენ მოვიპოვეთ ამის თავისუფლება. ეს არის წიგნები, რომლებიც, რა თქმა უნდა, არსებობდა. წიგნებით, ანუ არის აქტუალური არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში. შესაძლებელია თემებიც ამის მიხედვით არის არჩეული და კი ბატონო, ამის მიხედვით არის თემებიც არჩეული და ჩვენც, რა თქმა უნდა, ჩვენც დიდი სიამოვნებით ვთარგმნით და ეხლა ნანალა ეტაპობრივად გამოვცემთ და სოფლის 30 ქვეყანაშია თარგმნი სხვადასხვა ენაზე და ეს ადასტურებს იმას, რომ არა მარტო საქართველოში, არაერთ ქვეყანაში არის ეს თემები ზოგადად საზოგადოებაში მაღალ ინტერესით სარგებლობს. ჩვენც გვიხარია, რომ მივაწოდებთ ინფორმაციას, იმიტომ რომ თქვენ ლაპარაკობთ პრევენციის გზებზე და მგონია, რომ საზოგადოებაში სწორი ინფორმაციის მიწოდება არის პირველი გზა, რომ უკეთ მეტი ყურადღება მიაქციონ, უკეთესი წარმოდგენა ჰქონდეთ ამა თუ იმ დაავადების შესახებ და მე მგონია, რომ განათლების სამაღლება ამ კუთხით და რაღაცების უკეთესად და სწორად ცოდნა გეხმარება ზუსტად იმაში, რომ შენი ცხოვრების წესი გახადო უკეთესი, უფრო ჯანმრთელი და აიცილო, კი ბატონო, და აიცილო თავიდან დაავადებები. დიახ, აი ბატონმა ლევანმა ახსენა, რომ აი ბავშვებს სკოლებში სასწავლიან კი, საქართველოში, ევროპაში, ამერიკაში არის. ჩვენთანაც ასწავლიან ალბათ, ხო, პროგრამა შეიცვლება. აა, რადიომსმენელს აინტერესებს ყურის პრობლემებზე თუ იქნება, ანუ ოტორინოლარინგოლოგიური მიმართულება გამოცემას არ ვამბირებ. არა, ესე თალკი არ არის. ეს პირველი წიგნი არის მხოლოდ გულის პრობლემებს შეეხება და ნიამ აქ დანერჩენი 7 თემატიკა ჩამოთვალა ოტორინოლარინგოლოგია არ არის. ზოგადად მე ვფიქრობ, ნიას მინდა უთხრა, რომ არაჩვეულებრივი ეს ყველაფერი და ფიქრობ, რომ არ არის მხოლოდ იმაზე, რომ ხა შეიძლება ვიღაც საწუხებდეს დღეს უდა ყურის ტკივილი კონდეს და რაღაც. ეს წიგნი ზოგადად ჩემიაზეთ, როგორც აი ენციკლოპედიები რო გვედო ხოლმე სახლში, ისე 8 ატომეული არის და სხვათა შორის იმიტომ არა, რომ ხა ინტერნეტის ხანა და შეიძლება ნებისმიერი ინფორმაცია მოიძიო და მოიპოვა, მაგრამ ინტერნეტში იმდენი რაღაცა არის, იმდენი ინფორმაცია დაუზუსტებელი და გადამოწებელი, რომ ყოველთვის მაინც უბრუნდებით. მე ვფიქრობ, რომ წიგზე უკეთესი არაფერი ახლა ვიყავით, ნახა კონგრესზე ვიყავი, კარდიოქირურგია ინგლისის ყოველწლიური კონგრესი ევროპაში ხოლმე. იქ მაინც ვიყიდე წიგნი. ანუ ძალიან ძვირიანი წიგნები არის, ხე წარმოგიდგენთ ხა ჩვენი სპეციფიური წიგნია და რაღაცა და ვერ გაუძელი და ვიყიდე, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს ინტერნეტია, ის არის, მეც კი მიჭირს თქვათ აემის ყველაფრის მოძიება სათანადო თქვათ, იმიტომ რომ გარკვეულწილად შეიძლება დრო არ ქონდეს და წიგნი ყოველთვის სახში დადებული წიგნი ნებისმიერ დროს სასიამოვნოც არის, უბრალოდ რომ გადაფურცლდეთ და თქვათ გეცოდინება და თუ გულის პრობლემებით იწყება და ვიღაცას გული არ აწუხებს დღეს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ინფორმაცია არ უნდა მივიღოთ. სასიამოვნო არის, ჩემი აზრით ძალიან სწორი არის თქვენი გადაწყვეტილება. თუ შემდგომში რაღაცას გააღრმავებთ და დაამატებთ, აი სმენელმა რადგანაც მოიწერა და ეს თქვათ კითხვა დავისვა, ეგ შეიძლება პრინციპში მაგ თემების ჩაღრმავება, მაგრამ ნუ დღესდღეობით ეს ყველაზე პრინციპული რაც არის. და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა დოსით სამედიცინო განათლება ელემენტარულ დონეზე ფიქრობ სკოლებშიც აუცილებელი. მე არ ვიცი, უბრალოდ ახლანდელი მომ პროგრამებს არ ვიცნობ, პატარა შვილები აღარ ყავს, გაიზარდა. და ამიტომ არ ვიცი. სკოლებში არ არის. ნამდვილად, ხო? ნუ ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ეხლა სხვათა შორის მინდოდა დამეწყო, რომ რაღაც ძალიან დიდი ენთუზიაზმი ვიყავი გამშალული და მაგრამ იმდენად დრო არა მაქვს, რომ ფიქრობდი, რომ სკოლებში დამეწყო. მინდოდა რომ გამეკეთე ლექციების სახით, რომ აი რაღაც მისულიყავი თქვა რომ რაღაცა სტუდენტური ჯგუფებით აღმოჩნდა. და ნუ სტუდენტებთან ვაკეთებ. სტუდენტებთან ვაკეთებ და ძალიან
დიდი წარმატებით, რა ვიცი, ძალიან დაინტერესებულები არიან. შეზღუდული ჯგუფებია, ყოველას უნდა ხოლმე რომ მოვიდეს, მაგრამ შეზღუდული ჯგუფებია და ძალიან კარგად სამეცნიერო უნივერსიტეტი თანამშრომლობს ჩემთან და დავდივარ ამ ლექციებს უკითხავ. სკოლებში შეიძლებაოდა ესე. რა ვიცი, ყოველ ადამიანისთვის მნიშვნელოვანია. ანუ ჩვენ ამოვწურეთ ციკთან დაკავშირებით, რისი თქმაც გინდოდა და ამ ციკში ახლა არ არის შეტანილი, ვთქვათ, ის დაავადებები, რომლებიც შეიძლება ახლა მე ქირურგიულ თვალსაზრისით თუ მივდგე, ჩემთვის ახლა შუნტირების ოპერაციაზე ვილაპარაკეთ, მაგრამ გულის სხვა დაავადებები, რომლებიც არის დაკავშირებული სარკოვან პათოლოგიებთან, მიტრალური და აორტალური სარკველი, უნიშნელოვანესი პრობლემებია, რომლებიც შეიძლება ზუსტად ამიტომაც უნდა იცოდეს ადამიანმა, რომ პრევენცია რა არის, რომ მიხვიდე წელიწადში ერთხელ რაღაც ასაკის მერე. და მანამდე ჩაგეკითხებით ახლა, აი ადამიანს სულ სურათ თუ აძლევს კარდიოგრამა? ძალიან ბევრი, აი ძალიან კარგი კითხვა არის. შემიძლია ბევრი ამბობს, რომ შემიძლია ყველა გავიკეთე. პირდაპირ თქვა შემიძლია, რომ კარდიოგრამას ვერ ვიტან. არ გიყვა. ხოვრობა იგით იყოს. ინფორმატიული არის, მაგრამ გარკვეულ წილად კარდიოგრამა არავითარ ინფორმაციას არ გვაძლევს. დიდი რამე გამოგვეპაროს. კი, მაგრამ ნორმალური კარდიოგრამის მქონე პაციენტს შეიძლება კონდეს თავისუფლად გულის ისემიური დაავადება, რომელიც არ გამოვლინდება მოსვენების მდგომარეობაში. კარდიოგრამას ჩვენ ვიკეთებთ მოსვენების მდგომარეობაში ჩვეულებრივად და ის ჩვენი გული მუშაობს ჩვეულებრივად. ოდნავ დათვირთვაზე გვეწყობათ კივილი. თავი არის სხვა გამოკვლევები. ანუ რას უჩევთ რადიოს მენეჯერს? პირველ რიგში ეს ესე არის კარდიოგრამა, ყველა ეს არის საწყისი ეტაპი, ეს როგორ არის, რაი გულის გამოკვლევა იწყება ამით. ანუ კარდიოგრამა. რატომ აღებინებ თუ არ იწევა ინფორმაციას? ინფორმაციას გარკვეულწილად არ როგორ ინფორმაციის იძლება, შეიძლება თქვენ გადატანილი ქონდეთ იმპაქტი, შეიძლება ქონდეთ არითმიები, შეიძლება ქონდეთ სხვადასხვა ზონაში გამტარობის დარღვევა, ამას ყველაფერს აჩვენებს, განა არაფერს არ აჩვენებს, მაგრამ ეს ადამიანები რო იძახიან ხოლმე, რომ არაფერი არ კარდიოგრამა მაქვს გადაღებული, მე ჩემთან მოდიან და მეუბნება, რომ ყოველ წელს ვიღებ კარდიოგრამას. და ამ დროს აქვს მიტრალური სარკვლის ნაკლოვანება, ან აორტის სარკვლის სტენოზი აქვს და ყოველ წელს იღებს კარდიოგრამას. მე ვკითხულობ უბრალოდ პაციენტს, კერ ვეკითხები, რა თქმა უნდა, უოზრობა იყოს კარდიოგრამის განა. მე ვეკითხები მის კარდიოლოგს, რატო გადაუღო კარდიოგრამა? ანუ თუ მოდის და რაიმე ჩივილი აქვს, უბრალოდ კარდიოგრამის გადაღება არ არის არაფერი. ანუ თვითონ და პროფილაქტიკისთვის არის. გამოკვლევის დასაწყისი იწყება კარდიოგრამით. შემდეგ უკვე ხდება ხოლმე სხვა გამოკვლევები. მაგით ვამბობ, რომ კარდიოგრამას ზოგადად მასზე რა რაღაც დასკვნის გამოტანა, რომ აი ჯანმრთელი გული გაქვს, უფ რა კარგია ჯანმრთელი, ეს არ არის ეს. ამიტომ კარდიოგრამამ შეიძლება თავიდანვე გვაჩვენოს, რომ არა გაქვს ჯანმრთელი გული, მაგრამ შეიძლება გვაჩვენოს, რომ ნორმალური კარდიოგრამა გაქვს, მაგრამ არ არის გამორიცხული რა ქონდეს ჯანმრთელი. ამიტომ ჩაღრმავება სჭირდება, რა თქმა უნდა. ამიტომ კარდიოგრამას ესე ვთქვათ, როგორც ქირურგი ვერ ვიტრა. ხოვრას. ინფორმატიული არ არის ბოლომდე. აუცილებელი ეხოსკოპიური გამოკვლევები, არის ჰოლტერი, რომელიც 24-ანი რეჟიმში აჩვენებს ჩვენ გულს რა მოზდის სამხრეთის განმავლობაში და სხვადასხვა გამოკვლევები კიდევ რა კორონაროგრაფიამდე სანამ მივა პაციენტი, რომ გამოიკვლიოს სიზარბები და ასე შემდეგ. სარკოპ პაციენტებსაც შეეხება და ქვია უნიშნო, რომ თანამედროვე მეთოდების გარდა, რომელიც შუნტირებაზე ვილაპარაკეთ, ჩვენთან ბევრი პაციენტი მოდის და აი ამ სარკვლის მიტრალური და აორტალური სარკვლის შეკეთება თუ შეცვლა ხდება ხოლმე პატარა განაკვეთით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პაციენტმა იცოდეს თუ როგორ შეიძლება, რომ თავი არიდოს, თქვათ, ეს დიდი განაკვეთს, ძალიან ბევრი პაციენტი მოდის ხა ჩემთან მაგის გამო, უბრალოდ რამოდენიმე კითხულობენ, თქვათ, რომ სად შეიძლება წავიდე და ინფორმაციას ფლობენ იმის გამო, რომ თქვათ, აი შეიძლება პატარა განაკვეთით მოხდეს ამის შეკეთება ან შეცვლა ამ სარკვლების. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რეაბილიტაციის პერიოდს ამცირებს და უფრო ადვილად გადააქვს პაციენტს, იმიტომ რომ ქირურგიული ტრავმა, რომელიც ხდება, ადგება ადამიანის სტერნოტომიის, ანუ კონკრეტის ძვლის გახერხვის შედეგად, არის საკმაოდ ძიმე.
და თუ ეს ოპერაცია შესაძლებელია რომ გაკეთდეს პატარა მცირე განაკვეთით ნექტა შუა სივრციდან, რა თქმა უნდა წარმოიდგინეთ ამ ხელა ტრავმის თავიდან აცილების შედეგად გამოსავალიც, ანუ შემდგომი რეაბილიტაციის პერიოდი გაცილებით უფრო მარტივია. შედეგი არაჩვეულებრივია. რა თქმა უნდა, შედეგი არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ მესამე მეოთხე დღეს უკვე ჩვეულებრივად არიან, რომ ზოგი სახში წასვლაც უნდა ახალგაზრდები რო არიან, კარგად ხარ, აი გამიშვით. თავისთავად რაღაც პერიოდია უცილებელია, რომ ექიმის დაკვირვების ქვეშ იყოს პაციენტი და ვაჩერებთ. ჩვენთან 5-6 დღე ჩერდებიან ხოლმე, მაინც სიფრთხილის მიზნით, რომ რაიმე არ გამოგვეპაროს ჩვენს და ამიტომ პაციენტის რომ არ შეგვიძლია. ხშირია ბატონებთან ეს ოპერაციები ქირურგიული. საკმაოდ ხშირია. ანუ წელიწადში დაახლოებით რამდენ ოპერაცია არის თქვენი? ხოლო ამ პათოლოგიაზე მეუბნებით თუ ზოგადად? ზოგადად. Ну, დაახლოებით ჩვენი გუნდი 500 ოპერაციას აკეთებს. ეს არის პატარა რიცხვი. ძალიან ბევრი ბევრი. რამდენი კლინიკა და რამდენი კარდიოქირურგიული გუნდია? კი, და 500 ოპერაციას აკეთებთ ხო ჩვენ? და თქვენი როგორც ექიმის გადმოსახედიდან რა არის ეს გახშირებული მიზეზი? ყველაზე მთავარი მიზეზი რის ფაქტორი? გუბის პათოლოგიების. Ну, გახშირებული მიზეზი არის გარკვეულწილად ეს ყველაფერი ხო გროვდება, ვთქვათ, მე ვაბრალებ თაობების ცვლაც მოხდა, ზოგადად მოხდა რაღაცა მამების თაობა, ვთქვათ, უფრო თითქოს დიდხანს ცოცხლობდა, უფრო მეტი ჯანმრთელი, ესე ვთქვათ, ჯანმრთელი გარემო ჰქონდათ. ჩემს ხო რა ვიცი და სტრესული გარემო. ხო, სტრესული გარემო და რაღაც პერიოდის მერე მოხდა ის, რომ მე ამას უბრალოდ ვერ ახსნი ხა მეცნიერულ დონეს, მაგრამ ჩემი სუბიექტური აზრი არის ის, რომ უამრავი ადამიანს მოუწია რაღაც პერიოდის განმავლობაში, წარმოიდგინე, თენი მოსახლეობა ცხოვრობდა იმ პერიოდში, ხა შეიძლება თქვენ არ გახსოვთ, მაგრამ აი რაღაც თურქეთიდან შემოტანილი მარგარინზე გეცდებოდა საჭმენები, რომელიც გაუკვეველი ზეთები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოქმედებს ჩვენს ჯანმრთელობაზე. მე ხა ნავთის რიგში რო ვიდექით, ეს ვაკრის სტრესია, ხო? ასაც უძლებ, მაგრამ გარკვეულწილად ეს დახს ასმევს მთელ საზოგადოებას და შესაბამისად შეიძლება ამიტომ იყოს ხო მე უბრალოდ ჩემი ეს ვთქვა შეხედულება მაგრამ ეს ეხანდელი თავობა, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ასეთ ეკოლოგიურად არა ჯანსაღ გარემოში ცხოვრობენ, მაინც უფრო ლაღები არიან და ჩემი აზრით გარკვეულწილად ჩვენზე უფრო ჯანმრთელები იქნებიან და დიდი იმედი მაქვს ამისი, რომ ახალი თავობა იქნება უფრო ჯანმრთელი. თან მით უმეტეს წიგნი აქვთ ხო, რომელიც შეუძლია წაიკითხო და ამ წიგნის მიხედვით მიიღონ ინფორმაცია. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. კვირის პალიტრის გამომცემლობა პალიტრა ელს წარმატებას შესურვებ და ამით ჩემი გადაცემა დასასრულს მივახოთ და თუ გვაქვს კიდევ სათქმელი რაიმე, ანუ 12-ში. დიდი მადლობა თქვენ სასტუმრო. დიდი მადლობა პირიქით თქვენ მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის და გაშუქებისთვის. როგორც უკვე თქვით, 12 ნოემბერს გვაქვს პრეზენტაცია სასტუმრო ბრინდ თბილისში, რაც შეეხება წიგნს, პირველი წიგნი 11 ნოემბერს ჩაეშობა ქსელში გაზეთ კვირის პარიტრასთან და შემდეგ უკვე ყოველ თვეში დაიბლოდება ჩვენი მკითხველი ახალ წიგნებს, რომელიც იქნება ძალიან საინტერესო, აქტუალური და რაც თავარია მარტივ გასაგებ ენაზე ხელმისაწვდომი. ნია, სად არის ბრინ თბილისი? ალაბარში. ახალი სასტრო, მე მგონი პრეზიდენტის სასახლესთან არის საწყობს, ხო? დიახ, პრეზიდენტის სასახლესთან. და ადამიანებს გაქვთ შესაძლებობა შეხვდეთ საერთაშორისო დონის კარდიოქირურგს და გაესაუბროთ პირდაპირ რეჟიმში. მადლობა. ამით ჩემს რადიო მსმენელს, ჩემ გადაცემის მსმენელს დავემშვიდობები მომავალ სამშაბათამდე. ჩვენ კვლავ შეხვდებით ერთმანეთს სამშაბათ 7:00-ზე რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში, გადაცემაში პაციენტის დრო, მაია ცომაიასთან ერთად. ნახვამდის.